კიმ-პიკი, ფენომენალური მეხსიერების მქონე ამერიკელი, რომელსაც კიმ-პიუტერს ეძახდნენ. ის გახდა ინსპირაციის წყარო ბერი მოროუსთვის, რომელმაც კიმის გაცნობის შემდეგ წვიმის კაცის სცენარი დაწერა. კიმმა კითხვა 6 თვის ასაკიდან დაიწყო. 3 წლის ასაკში უკვე გაზეთებს კითხულობდა და განმარტებით ლექსიკონს იყენებდა. კითხულობდა ბევრს და სწრაფად. მან თავისი კითხვის მეთოდი გამოიმუშავა და ერთი ფუძლის წაკითხვას 8 წამს ანდომებდა. წვიმის კაცისგან განსხვავებით, რომელსაც აუტიზმის დიაგნოზი ჰქონდა, კიმი დაიბადა ტვინის თანდაყოლილი დაზიანებებით. კიმს დაზიანებული ჰქონდა ნათხემი, რის შედეგადაც მხოლოდ 4 წლის ასაკში დაიწყო სიარული და მთელი ცხოვრება კოჭლობდა. არ შეეძლო საკუთარი თავის მოვლა, ღილსაც კი ვერ იკრავდა. სკოლიდან პირველივე დღესვე გამოაგდეს, რადგან არ ჰქონდა განვითარებული სოციალური უნარები. მასწავლებლების თქმით, ის არაკონტროლირებადი იყო. მას ასევე არ ჰქონდა განვითარებული ტვინის კოჟრისებრი სხეული, რომელიც მარცხენა და მარჯვენა ჰემისფეროს აერთიანებს. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ამის გამო კიმის ტვინის ნეირონებმა ახალი კავშირები შექმნეს, რამაც გამოიწვია კიმის მეხსიერების უნიკალური თავისებურებები. კერძო მასწავლებლების დახმარებით, 14 წლის ასაკში კიმა სასწავლო პროგრამა 4 წლით ადრე დაამთავრა. თუმცა სახელმწიფო მას განათლების დამადასტურებელი საბუთი არ მისცა. მას აინტერესებდა ყველაფერი, დაწყებული ამერიკის ისტორიიდან დამთავრებული კლასიკური მუსიკით. ზეპირად იცოდა ყველა საერთაშორისო სატელეფონო კოდი და ამერიკის საფოსტო ინდექსები. ის თავის მეხსიერებაში ინახავდა ამერიკის ყველა ქალაქის რუქას. იცოდა ასობით კლასიკური ნაწარმოებები, როდის დაიწერა და პირველად სად შესრულდა. ცხოვრების ბოლო წლებში ფორტეპიანოზე დაკვრაც კი დაიწყო. კიმი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც წაკითხული ინფორმაციის 98% იმახსოვრებდა. ჟურნალ Times-ის გამოკვლევით, კიმს სიცოცხლის ბოლოს მინიმუმ 12,000 წიგნის ინფორმაციის აღდგენა შეეძლო. სცენარისტი ბერი მოროუ შემთხვევით შეხვდა კიმ-პიკს. მისმა ისტორიამ და უნარებმა ბერი შთააგონა დაეწერა სცენარი ფილმისთვის წვიმის კაცი. თუმცა ფილმში მონათხრობი ამბავი არ შეესაბამება კიმის ნამდვილ ისტორიას. წვიმის კაცის წარმატების შემდეგ კიმ-პიკის მიმართ ინტერესი გაიზარდა. მას იწვევდნენ სხვადასხვა ღონისძიებებში, რის შედეგადაც მისი თვითშეფასება გაიზარდა. ბევრი მეგობარი შეიძინა, ბევრს მოგზაურობდა და მილიონობით ადამიანს თავის უჩვეულო უნარებს აცნობდა. ის 2009 წელს 58 წლის ასაკში გარდაიცვალა. კიმ-პიკი ითვლებოდა მე-20 საუკუნის ყველაზე ბრწყინვალე გონებად.